თბილისის შოპინგ ფესტივალი გახსნილია ყველა მსხვილი სავაჭრო ცენტრი და ცნობილი ბრენდები მოხმარებელს 3 დღის განმავლობაში სპეციალურ ფასებს თავაზობენ. Karvasla GTC თბილისის ცენტრალი მეგალაინი ეს მოლების მხოლოდ ნაწილია, სადაც შოპინგის მოყვარულებს დღეიდან უკვე ყველაზე საყვარელი საქმიანობით შეუძლიათ დაკავდნენ და თანაც არფიანად. აქ უმეტესად ქარების ტანსაცმელი, ჩანთები, აქსესუარები. ცნობილი ბრენდების პროდუქციას დღეს სავაჭრო ცენტრ GTC-ში საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები ყიდნენ. შოპინგ ფესტივალის პირველი დღე სტუმრებისთვის განსაკუთრებით სანახაობრივი აღმოჩნდა. გრანდიოზულ ფასდაკლებებთან ერთად ცენტრში მოდების ჩვენება, კონცერტი და სპორტული თამაშები გაიმართა. მე ვარ მაღაზიაში, სადაც იყიდება ფეხსაცმელი და ჩანთები. ძალიან საინტერესო აქცია ზოგადად. მე ვფიქრობ, რომ ხშირად უნდა იმართებოდეს. ძალიან ბევრი რაღაც გავყიდე სხვათა შორის დღე და პირველი მყიდველი დედაჩემი იყო. იმიტომ რომ რომელდენიმე ადამიანი ცოტა ამდენ ცნობად სახეთ რო ხედავდა, ცოტა დამფრთხალი იყო, მაგრამ მაინც ხალხმა ძალიან ისიამოვნა, იხალისა. შოპინგ ფესტივალს საღამოს თბილისის მერით შეუერთდა. პირველი შენაძენის გიგი უგულავომ საბავშვო მაღაზიაში გააკეთა. მეუღლესთან ერთად მან ბავშვის ფეხსაცმელი და აქსესუარები 40%-იანი ფასდაკლებით იყიდა. ამის შემდეგ გიგი უგულავომ GTC-ს კიდევ რამდენიმე ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება გვაქვს, რომ რეგიონში თბილისი და მისი ბუნებრივი მდებარეობიდან გამომდინარე, რეგიონში თბილისი გახდეს ერთ-ერთი სავაჭრო ცენტრი. ამისათვის სწორედ შოპინგ ფესტივალი არის ერთ-ერთი ამისი კონტრიბუტორი და ამას ეხმარება ძალიან კარგად, იმიტომ რომ რეალურად თბილისს აქვს შესაძლებლობა მოიზიდოს არა მარტო საქართველოს რეგიონებიდან, არამედ მოიზიდოს ასევე ჩვენი მეზობელი რესპუბლიკებიდან ხალხი, როდესაც მათ ეწოდინებათ, რომ აი ამ დღეებში ყოველწლიურად ტარდება დიდი ფასდაკლება. ფესტივალის პარკლებში 20-დან 70%-მდე ფასდაკლებით თბილისის ყველა სავაჭრო ცენტრში და 7000-მდე კომერციულ ობიექტში ნებისმიერი პროდუქციის ყიდვა შესაძლებელი. ფასები ყველა კატეგორიის მომხმარებელზეა მორგებული. ბავშვებისთვის შევიძინე, ძალიან მომწონს და ძალიან კაი იქნება თუ ეს ყოველ წელს განმეორდება. კარგად, თორე ყველგან ძალიან ბევრი ხალხია. ძალიან კმაყოფილები არიან და რეალურად გაზრდილია ფასდაკლება და მომხმარებლებიც გაზრდილია. თბილისის პირველი შოპინგ ფესტივალით მეზობელი ქვეყნის მედიის წარმომადგენლებიც დაინტერესდნენ. სპეციალურად ამ ფესტივალის გასაშუქებლად სომხეთიდან რამდენიმე ტელევიზიის წარმომადგენელი ჩამოვიდა. ფასდაკლებები თბილისის მაღაზიებში 3 დღეს გაგრძელდება.